მოგესალმებით ყველას და გთავაზობთ დღის განმავლობაში მსოფლიო შოუ-ბიზნესის სამყაროში მომხდარ სიახლეებს. ჯერ როგორც ყოველთვის ქართული სიახლეებით დავიწყოთ. შემდეგ კი უცხოეთშიც გადავინაცვლოთ. კლუბ ნოანოაში რიო კარნავალისათვის იწყება მზადება. როგორც გახსოვთ, რიო კარნავალი ამ კლუბში შარშანაც გაიმართა. ძალიან პოპულარობით ისარგებლა პირველმა კარნავალმა, ამიტომაც მეორეც გადავწყვიტეთ. და მესამე და ასე გაგრძელდება ყოველთვის, იმიტომ რომ ალბათ ყველაზე სახალისო და ყველაზე მეტად ხალხს რაც მოსწონს, ფერები, ბრაზილიური რიტმები, ეს არ არსებობს ადამიანი, რომელიც ნუ გულგრილი იყოს ამ ყველაფრის მიმართ. მთავარი ძალა კარნავალის არის მერაბ სანოძე და კოკა აბზიანიძე, ეს არის რიტმ-სექცია, წელს გაძლიერებულია, მეტი პერკუსიები და აქცენტი პერკუსიებზე იქნება. Ты всё подумай, как гонорар и так далее. Надо скажи мне, да. სიურპრიზი ის გვაქვს მაყურებლისთვის, რომ მოცეკვავე გოგონები იქნებიან შიშვლები. ეს ბუმბულებით, აქ ყველა აქსესუარით, ისინი ვინაიდან სამი დღის განმავლობაში ჩვენთან უნდა იყოს ბრაზილია, ამიტომ ჩვენც ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ბრაზილიას მივუახლოვდეთ. სამი დღის განმავლობაში კლუბში არ შეჩერდება ბრაზილიური რიტმები, დილამდე სამი დღის განმავლობაში იქნება კარნავალი. ყველა მსურველი სამი დღის განმავლობაში ყველა დაკმაყოფილდება აქსესუარებით, ეს არის გირლანდებით და სამაჯურებით, ასევე ფლუორესცენტული გრიმით, რომელიც სპეციალურ განათებაზე ეფექტს აძლევს და ანათებს. ვურჩევთ, რომ დროზე მოვიდნენ 10-ისთვის, რომ ყველა მოასწროს პროგრამის დაწყებამდე მოხატვა. ყველას მოვუწოდებ ჩვენთან მოსვლის მსურველებს, რომ არ ჩაიცვან ზამთრულად, ანუ როგორც ახლა მემაცვია ეს ჯემპრი, ეს არაფრით არ შეიძლება, ანუ მოვიდნენ როგორც ზაფხულში. აი ეს ჩვენთან იქნება ზაფხული ამ სამი დღის განმავლობაში, ამიტომ მეტი სიშიშვლე, ჩაიცვან მჭრელი ფერები, უნდა დომინირებდეს ჭრელი ყოველ შემთხვევაში და არა შავი. და ჩვენი დევიზია მეტი ფერები და მესამე, რომ რაც შეიძლება თავისუფლად მოიქცნენ ყველა, არ შეეშინდეთ კამერების, ტელევიზიების და ასე შემდეგ, ანუ ყველა იხალისოს და ბოლომდე იხალისოს ჩვენთან ერთად. სასტუმრო მარიოტში გაიხსნა გალერეა ასეთი სახელწოდებით, ელიტარული გალერეა. გახსნით გამოფენაზე წარმოდგენილია სხვადასხვა თაობის მხატვართა ნამუშევრები, ფერწერული ტილოები, გრაფიკა, გობელენები და ასე შემდეგ. გალერეაში წარმოდგენილია ქართველი თანამედროვე მხატვრების ნამუშევრები და აქ მონაწილეობას იღებს 35 მხატვარი დღევანდელ დღეს, მაგრამ ეს არ ჩვენ არ ვიფარგლებით ამ რიცხვით, ასე ვთქვათ, მხატვრების ამ რიცხვით, რადგან ჩვენთან სასიხარულოდ ყავს უამრავი ნიჭიერი მხატვარი და პერიოდულად გვექნება ჩვენ განახლებები, რაც მოგვცემს საშუალებას გამოვავლინოთ და გამოვფინოთ ყველა სხვა მხატვრის ნამუშევარი. ჩვენი სპეციფიკაა ხელი შევუწყოთ თუნდაც იმ ახალგაზრდა მხატვრებს, რომელსაც ნამდვილად ჭირდებათ თანადგომა. რაც უფრო მეტი გალერეა გაიხსნება, მეთ უკეთესია. ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცნაირად ქვეყანაში უფრო სტაბილური სიტუაციაა და რეალურად რაღაცა ნაბიჯებს ვდგავთ ჭეშმარიტი ესთეტიკისაკენ და ჭეშმარიტი ხელოვნებისაკენ. არ ვიცი რამდენად გაამართლებს ეს გალერეა აქ, მაგრამ თავისთავად წამოწყება არის ძალიან კარგი და ძალიან სერიოზული. მით უმეტეს მიბმული არის კონკრეტულ ადგილთან, კონკრეტულ გარემოსთან და კონკრეტულ დაწესებულებასთან. ამ შემთხვევაში მერიოტზეა ხო ლაპარაკი. აქ იქნება წარმოდგენილი მრავალფეროვნად ჩვენი ქართული მხატვრობა და ექნება საზოგადოებას შეაფასოს და გაეცნოს თუნდაც ახალ ქმნილებებს და ახალ ტილოებს. ბატონი რეზო გაბრიაძე აქტიურად განაგრძობს შემოქმედებით მოღვაწეობას. მან საზოგადოებას თავისი ახალი კრებული გააცნო. აი იქ ქონდა ეს ორიგინალებია. აი ახლა მეორე წიგნს დაიღებთ უკვე იგივეა, მაგრამ ხო იცით რომ ორიგინალებია. დიდი ხანია, მე საერთოდ დიდი ხანია მშობ. დაახლოებით 50 წელიწადია ხელოვნებაში ვარ და წერ რაღაცებს. მერე მავიწყდება, მერე დაიკარგება, მერე შემხვდება ეს, როგორც თქვენთან სახლში. და ის ფერადად. ახალგაზრდებმა გახსნეს წიგნის კუთხე თეატრში, რაც აუცილებელია ყველა თეატრისათვის. აუცილებელია, იმიტომ რომ წიგნის კუთხე, ეს წიგნი და თეატრი ერთ კომპლექსში უნდა განვიხილოთ. დღეის მერე თბილისში კიდევ ერთი ადგილი გაჩნდება, სადაც ადამიანს შეუძლია მოვიდეს, წაიკითხოს ძალიან სასიამოვნო წიგნი, თუ კარგი წიგნები, თუ აქვს სურვილი და შესაძლებლობა შეიძინოს ისინი, თუ არა აქვს, წაიღოს ცოტა ხნით ისე უფასოდ სახლში წაიკითხოს და მერე დაგვიბრუნოს, იმედი არ დაგვიკარგავს. მოარული შეკითხვა, რომ ვინ არის ბატონი რეზო გაბრიაძე, რეჟისორია, სცენარისტია, მხატვარია, მოქანდაკეა თუ რა, ყველამ კარგად იცით, რომ მისი სკულპტურული ნამუშევრები დადგმულია სხვადასხვა ქალაქებში, მისი პერსონალური გამოფენებია მოწყობილი სხვადასხვა ქვეყნებში, მისი ნამუშევრები ფერწერა და გრაფიკა ინახება, რა ვიცი, იაპონიაში, იტალიაში, საფრანგეთში, რუსეთში, მუზეუმებში, აქ, მაგრამ როგორც დრომ აჩვენა, მთავარი მაინც მის ცხოვრებაში და მის შემოქმედებაში არის ის, რომ ბატონი რეზო არის მწერალი რა, რომ მას აქვს ესეთი პროზა და მას შეუძლია ესეთი სახეების გამოძერწვა რა. ეს წიგნი არის სწორედ მცდელობა იმის, მისი რჩეულის, რაღაცნაირად ამ ეტაპზე მისი რჩეულის ერთიანად წარდგენა მკითხველისთვის, რაც შეიძლება ისეთი ფორმით, როგორც მთლად შეეფერება ყველაზე კარგად ბატონ რეზო გაბრიაძის მოთხრობებს. ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი..